ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტები 4.4%-ით გაიზარდა. Რამდენად გრძნობს ზრდის დინამიკას თავად ტურისტული სექტორი და ზოგადად როგორი მოლოდინი აქვს სექტორს მიმდინარე აქტიურ ტურისტულ სეზონთან დაკავშირებით. ცოტნე ჯაფარიძე Traffic Travel-ის დამფუძნებელი უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში, ცოტნე მოგესალმებით, როგორ გესმით ჩვენი. გამარჯობათ, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. მადლობა თქვენ ცოტნე თქვენი დროისთვის. სანამ ზემოთაღნიშნულ დინამიკასა და სტატისტიკაზე გადავიდოდეთ და შევაფასებდეთ, მე მინდა გკითხოთ ერთ-ერთი უახლესი და აქტუალური საკითხი, მხედველობაში მაქვს ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების ალბათობა ქვეყნისთვის. Როგორც წესი და ხშირ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში მას განიხილავენ ხოლმე, როგორც უბრალოდ მოგზაურობის შეზღუდვას. თუმცა კარგად ვიცით, რომ მას გარს ახლავს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური ასპექტებიც. მე მინდა გკითხოთ თავად ტურისტული სექტორისთვის რას ნიშნავს ეს, თუ ეს გამოწვევა დადგა დღის წესრიგში, რა თქმა უნდა. მადლობა შეკითხვისთვის. ესე იგი, ის რისკი, რომელიც საფრთხეს დღეს არსებობს ქვეყანაში ვიზო რეჟიმის გაუქმებასთან დაკავშირებით, ეს არ არის მხოლოდ ის, რომ ჩვენ ვერ წავალთ აბა თუ იმ კონცერტზე, თუ რაღაც ღონისძიებაზე. ეს არის საკმაოდ დიდი ეკონომიკური პრობლემის მატარებელი და ეს აისახება აუცილებლად მთლიანად ქვეყნის ეკონომიკაზეც და საქართველოს თითოეული მოქალაქის ჯიბეზეც, იმიტომ რომ ამ ვიზო რეჟიმთან მიდგმულია ძალიან ბევრი სხვა ბიზნესის. ანუ როგორც ვთქვათ, ეს არის ქუთაისის აეროპორტი, ქუთაისის აეროპორტის ფუნქციონირება შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს ვიზას გაუქმების შემთხვევაში, იმიტომ რომ ქუთაისის აეროპორტის მთავარი მომწოდებელი საქმის არის ვიზიარი და ვიზიარის დიდი ნაწილი მომხმარებლების არის ქართველები, რომლებიც მოგზაურობენ ევროპაში და მუშაობენ ევროპაში და ის ხალხი, ვინც მუშაობს ევროპაში და სარგებლობს ამ ვიზო რეჟიმის სარგებლით და ვთქვათ დადიან პოლონეთი იქნება ეს თუ იტალია, ისევ არ დააღვიონ სავიზო რეჟიმი, შემდეგ ბრუნდებიან უკან, შემდეგ მისი ოჯახის სხვა წევრები მიდიან სამუშაოდ და ეს მთლიანად და შემდეგ უკვე მათი გადმორიცხული თანხებით რეალურად სულგმულობს საქართველოს ეკონომიკა, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები არის უმდაბლეს ნიშნულზე. შესაბამისად, წყარო უცხოური ვალუტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო უცხოური ვალუტის შემოდინების არის ზუსტად ის ქართველები, ვინც მუშაობენ ევროპის ქვეყნებში და შემდეგ აგზავნიან ამ თანხებს იმისთვის, რომ შეინახონ აქ ოჯახები და ეს წყარო მთლიანად გადაიკეტება, მაგრამ რეალურად მთლიანად უვიზოს რეჟიმის გაუქმება არის ამით ვარაუდება მთელი ერი, აბსოლუტურად ნებისმიერი მოქალაქე და არა აქვს მნიშვნელობა ეს იქნება ამ პოზიციაზე თუ იმ პოზიციაზე, უბრალოდ ერთი კაცის ახირების გამო მთელმა ერმა სამწუხაროდ უნდა გადავიხადოთ საკმაოდ მაღალი ფასი და ისტორიას ესეთი რამე არ ახსოვს, რომ თუ არ ვწდები მხოლოდ ვანუატუს ქონდა ესეთ სახელმწიფო არსებობს, რომელსაც მისცეს ევროკავშირთან უვიზო რეჟიმი და შემდეგ გაუქმეს. და ეხლა საქართველოს შეიძლება იყოს მსოფლიოში მეორე უნიკალური ეგზემპლარი, რომელსაც შეიძლება იგივე საფრთხე დაემუქროს და იგივე რეალობის წინაშე აღმოჩნდეთ და ამისთვის აუცილებლად უნდა ხმამაღლა ვლაპარაკობდეთ ყველა, ამოვიღოთ ხმა ყველა სექტორმა, არა მარტო ტურისტულმა, იმიტომ რომ ეს არ არის ის საკითხი, რომელიც ეხება მარტო კონკრეტულად რომელიმე ერთ სფეროს, ეს ეხება მთელ ქვეყანას და ყველა ჩვენი თითოეულის პრობლემაა და ამის გარშემო მაინც უნდა ხდებოდეს კონსოლიდირება და ლაპარაკი უფრო ხმამაღლად ყველა ასპარეზზე აბსოლუტურად უფრო კიდე ფართო მასებში, არა მარტო ქალაქებში, რეგიონებშიც,